Eman ceşmarit mağmet man çön ma Eoke bitap ola dutna visa debita bitita Vedata didebulta da olat kebulta mocikulta Da mocikulta sorisa nino kartvel glamanat levelisa Da kolta vedata sakartoloşi gabc inebulta Tvidisa deltavisa Ioane propirisa Konstantine bola arkebiskoposisa ta Vedisa didisa motamisa Georgisa Vedisa didisa Kalçul mozame katerina kola dvrzeni sajta Tvidata da martal tam šovel ta Tisata Joakim dan nasita da kolta dvideta Romertak se nevasa savasurrel čuen dres Zlijere vita Vidisa, kvartisa, uklisa, čuenisa, jesu, uklisa, sita, svetisa, skovelisa, da povrta tvida tajta, šegvic valne za gac konešve, vitarca sa hirarta, gac mokvare. Lopita tvida ta mama ta čuenta ta upalo, jesu, Krista, mrtu čuno, šegvic vale i čve. Saheli ta mamisa ta, dadzisa ta, dasulisa, tvidisa ta, amin. Чему сакварулу тида мама да дано да звано христос мир сакварулу халко ханда ха марталис ткмели мобезрдеба холме адамянс рато гинда аргинда ткбили ар гамокс ар аре ткмила сакме да ромо ватрило ар гамоа дайгупа шента дагупа сфас верхэл гихарито эрти ткмили маткуара шевта да шеш цтоба даушитко რომისი ტელეფონი არ ჩავიწერე. 1-2 საათი ვიყავი ნასეულა. თორმე არ ძვალები ქონია, თორმე ჯარი შეერეგებული ყოფილა, ყველაფერი კარგად ყოფილა, იქით თუ იქით და. მერე ბოლოს მაინ დაუშვა მაგარი შეცემა და რა თქვა იცი? ჩქება რა მაშინ თუ წერს ხლაპავდითო სააკაშვილის დროსაო. ახლა რა გამოგივიდა და კიდოგაი სათან ვიყავი ეს. ა შეიძლება შეცარი ყავი ყურია მეხია აწვიში მაგრამ მე სიამოვნა დიდათ ასეთი სიამოვნება ჩვენთან მიიღოთ სულელური მოგატყუოთ ხახო არა და ეს არ შეიძლება ჯერ პირველი ქიმიტორები ვარ ქრისტეს სახური და ქრისტე არის სიმართლე ხოლო ვისაც უყვარ სიცრუე მას ზურ სულითვის ეს არის ეშმაკის სახური ნამდვილად კატასტროფულ მდგომარეობაშია მსოფლიო და მათ შორის ჩვენ და რა გვიჭირს ჩვენს უნდა ვიცოდეთ. ვითი გამოვალ მდგომარეობი და ისიც უნდა ვიცოდეთ. პირველ რიგში გილოცავთ, თქვენ ჩვენ ბედნიერი ხალხი ვართ, რომ ჩვენ ვფლობთ იესო ქრისტეს კვართ სისხლიანს და ჩვენ გვაქვს ცოცხალი სვეტი, ეს აშენებული ეკლესია 12 წუთის სახელზე. როგორც წმინდათა ცხოვრებაში წავიკითხეთ, ალბათ თქვენ წაიკითხავთ, ადერკი მეფის მეფობის თურმე დროს ებრაელები ცხოვრობდნენ ჩვენთან. და როგორც იცით, ერთადერთი ქვეყანა, ამასაც მიაქციეთ ყურადღება, საქართველო, სადაც გენოციდი არ მოუწვია, სადაც ებრაელი არ მოგვიკლია, სადაც ებრაელი არ გაგვილახია და არ დაგვიჩაგრია. ესპანეთი, იტალია და სხვა ქვეყნები უსწავლებენ. ჰიტლერზე აღალაბარობ. ხოლო ჩვენთან მართლა მე ვერ ვარჩევდი, მე ბაბუასთან მიზრდებოდი, ზესაფონში საყავრია უბანი იყო ებრაელებისა. მეგობრები ყავდა თეთრუაშვილები, კიწურაშვილები, აბრამა ისინი. მე ვერ გებულობდი ის ქართველი იყო, ებრაელი იყო. ესეთი ურთიერთობა სითბო ქონდა ჩვენ მაგათ. ხოლო მაგერი უმადური ხალხი ყოფილა და არიან და გამოჩნდა. 2500 წელი ჩვენთან იყო და ოდიადერკი მეფის დროს იერუსალიმიდან მოვიდა ინფორმაცია თურმე ქრისტეს შობაზე აკლაპარაკი, რომ სპარსელებმა დაიპყრო იერუსალიმი. ახლა შენ აღმოჩნდა იტალიაში და გაიგო რომ საქართველოს დაიპყრო სპარსელებმა ხოიტირი. ატირდა და აკვირდა და მერე მოვიდა ინფორმაცია ტყუილიაო, სპარსელებმა კი არ დაიპყრეს იერუსალიმიო. სპარსეთიდან მოვიდნენ მოგვიებიო. ვარსკვლავ მრიცხველებიო. ვარსკვლავ მრიცხველებს უკლაკედებიან, ცას ისინი არის სტანდარტული ვარსკვლავები და ხანდახან გამოჩნდება ახალი. მოგონეს იშვიათობაა, მაგრამ ვარსკვლავ თავის მოძრაობაა. და მათმა ამ ვარსკვლავს გამოყენ, როგორც ეს იცით ალბათ, ხო? წამოყენ 2 წელი იარეს სამმა და მოვიდე, ეს იყო მეფის ვარსკვლავი, არის ვარსკვლავი, იმით არის ვარსკვლავი ამის და ესე იგი ამ უცხო ვარსკვლავს მოყენ და მოვიდე იერუსალიმში. და აქ ინფორმაცია ჩამოვიდა ცხეთაში, რომ სპარსელებმა აიღეს. არაფერი არ აუღია, პირიქით მოგვები მოვიდე და იკითხეს. აქ დაიბადა მეფეო. და ახლა იროდი ხო იცი გადაერია ვიტაცებული ქონა მეფობა. და
გაიგეო სატარი მე საყავსებო და მე როგორც იცი გასატერო და კვლელობას და მოკლა 14000 შვილი. მაგრამ ეს მივიდეთ მოგვები და მიიცე დაენახეს ბაგაში ბეთლემში, მადლობა გქონდა სამჯერ არი წიდა ადგილზე ნაყოფი ბეთლემში ურიესთანში. რო თვითშობელი მარიამს ყავს მიწვეთილი ბაგაზე არიყო ადგილი. არაფერი ესე და მე შეიძლება შევაზი გელაპარაკო, მაგრამ აი აქედან იწება ეს. შვილი და მათ როგორც მეფეს მიართვეს ოქრო, როგორც ღმერთს მიართვეს საკმეველი და როგორც ადამიანს დაუტოვეს მური ნახშირი. აი ესეთი განადიდეს. ახლა ეს ანა კაიაფა იყო ესეთი მღვდელმთავარი, ეს წერს ახლა 30 წელი გავიდა და წერს სხვადასხვა რეგიონებში ებრაელები გაფანტული იყო როგორც იცით და ამბობს რომ ის შვილიო, რომელიც მაშინ დაიბადა და მოგვები მოვიდა და საპატისცემო დაიზარდაო და თავის თავზე ამბობს რომ მე ვარ მესიაო, ხსნელი სოფლისაო, რომელიცაც ელოდებოდი თქვენ. მე ვარ ძე ღვთისაო და მოდი ჩამოდით ყველაო და გამსაჯოთ, გავიკითხოთ რა რას ლაპარაკობთ, ახალ სწავლებას გვასწავლისო. და მართლაც აქედან ლოგინოზი და მეორე წავიდე. მაგრამ წასვლისით ერთ-ერთის დედა ეუბნება. არ ვიცი ლოგინოზი თუ ელიოზისა ეუბნება, რომ არ მიიღო მონაწილეობაო, ესე იგი მესიის სისხლის დაღვრაში. გათხილებო დედა ეუბნება შვილს. 2500-3500 კილომეტრია მანძილი. წავიდე. როგორ ჩავიდე, იცით რაც მოხდა? ჯვარზე გააკრეს და ჯვარზე გაკრულის ლუსმის ფა გაიგონა დედა. ღრიჭიალი გაიგონაო და გურჯულო ურიებო მოკლეს მესია და იქვე მოკლეს. როგორც ვიცით და სახარებაში წავიკითხეთ, წინასწარმეტყველურად არ გახიეს და არ გაანაწილეს ეს პარტი. არმეთ იყარეს წილ და ცხეთელებს ელიოსთან. ეს ასაფრთხეს. შეხვდა წილში. და ჩამოიტანეს და ვიშოპთა წინ ისე ხო სიდონია ერთ-ერთი და ჩაიკრა გულში და ადგილზე განუტევა სული. გაიგო ეს ამბები რა მოხდა, როგორ ტანჯეს, როგორ ჯვარზე გააკრეს და განუტევა სული. მეფე მოიდო ამპარტის გამორთმევა და ჩაცმა, მაგრამ ტარის ხელები და ვერ ამოაცანეს და ძმა დაფლა თავისი და პარტთან ერთად. მერე როგორ ვიცით მეოთხე საუკუნეში მირიან მეფემ დააპირა, უკვე რო მოხდა ყველაფერს ხარ მოხვები, ეს მთელი ისტორია, მთელი ჩვენი ისტორია, ეს არის მთელი წმიტვალება. წმინდა ნინომ გაანანათლა კიდევ ხელმეორედ, პირველი შარქმაო და ანდრია პირველწოდებულმა, მერე წმინდა ნინო და გადაწყვიტა ეკლესიის აშენება და ეს ლაგიდან მოჭრეს ხეები ნადვისა, შვიდი ტოტი დაამზადეს, დიდი სვეტი და ექვსი ამართეს, მეშვიდე ყველაზე დიდი ვერ გააძრი ადგილიდან. რაფნა ნახლა ეკლესიას ვერ იწლებენ, არადა ეპისკოპოს ელოდებია და წმინდა ნინოს ლოცვით გამოჩნდა ანგელოზი ცეცხლოვანი, ესე იგი ანათებს ცეცხლივით და იჭერს სვეტს საში და რამოდენიმე მეტრის სიმაღლეზე არაფერზე არ არის დაკნობილი. ანათებს სვეტი, მთელი ცხეთა მოდის, ავადმყოფები იკურნება და ეშმაკებული თავისუფლდება და შენდება 12-20 ფულის სახელზე სვეტი ცხოველი და ეს არის უდიდესი დღესასწაული ქართველი ერისა. ეს არის ჩვენთვის 12 დღესასწაულის მერე 13, იცით რომ პირველი აღდგომა, ქრისტეშობა, ნათლისღება და შემდეგ. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი დღესასწაული. ეს არის ჩვენი დედა ეკლესიის მართლა ფუძე და ყველაფერი და მცხეთა არის მეორე იერუსალიმი. იერუსალიმია მთავარი მაცხოვრის საფლავი და გარდამოხსნა, სადაც მირონი ახლაც ამოდის იქიდან და ნახეთ ეგერ და მეორე მისი კვართი დავანებული ჩვენთან. ეს არის საწინდარი ჩვენი ერის ბოლომდე მიყვანისა. რას ქვია ბოლომდე მიყვანისა? ქრისტეს მეორე მოსვლამდე მიყვანისა. მაგრამ მე კიდევ ებრაელებს მინდა დაუბრუნდე. 2500 წელი ხო შევინახე, გაიფანტა ქვეყანა მსოფლიოში და 47 წელში ნახე კიდევ მე აღარ სტალინისტი კი არა ვარ, მე ვარ ქრისტიანი და ქრისტეს მიმდევარი ვარ. ისევ და ისევ ქართველი სიტყვით აღდგა ისრაელი. აგერ ისტორია 47 წელი თუ რა გუშინ წინ იყო.
ყველა ებრაელის სახში იყო ბიუსტი სტალინისა, სურათი სტალინისა და კოცნიდე. არ ღირსებია ქვეყანა. 2000 დაიწყებს თავისავე და მიტო. მერე როგორც ვთვით ჩერჩილმა და რუზველმა ხათრი და შიში თხოვეს, რომ მასონებიდან ბირებულები იყვნენ ისინი და ადგეს ეს ქვეყანაო და მე ვერაფერს დამაკლებენ, მაგრამ მაგენი ძალიან უჯულო ხალხიაო. არ მოისვენებენ. 8 დღეს სულ ომი ექნებოდა. მე ვერაფერს დამაჯერ შევწვალა. ახლა ცოლი ყახა რუსეს ახუზას მაგი. კარგი და 57 წელში აღდგა. ახსოვთ ამ უჯულო ხალხს. ერთი ისრაელში კლოპლაზა ერთი 21 საათულიო და რუსულ ენოვას ველაპარაკებოდი და დაიწყე რაღაცეები და მე ვახსენე სტალინი და კომუნისტიო. მე ვთხარი ვინ აკითხინა ქვეყანა შეურჯულო, შეუჯიშო. აი ესეთი უბადური ხალხია. დღეს რა ჩვენ ქვეყანაში ტრიალებს? მანგანუმის გატანა, აზერეთის ოქროს გატანა, მინერალების გატანა, ებრაელების არ ხდება? ებრაელებით კი ხდება, ჩემი ხრიგინა და თქვენი ხრიგინა თავებით ხდება. ჩვენი გამოტვინებული თავებით ხდება. დაგვიღია პირი და ტყეს ვიყრით პირში. 8 მილიარდი რამიჯი, მიტო გოგა ზოგ შევაძულე გონია თავი. 8 მილიარდი საქონე ბრუნვა. და გაგიჩხირკავ ჯიბეებს, ახლა თქვენ 100 ლარი არ გეკნებათ არც ჯიბეში. ერთად აღებული. არ არის სიკტილი, არ არის სირცხვილი, კაცო. არა და მე არაფერს არ მეშინია. მე მეშინია ვალებისა. ახლაცაც მინდა შეგეხოთ, შევეხო. იცოდეთ მაინც ხალხო, ფარზე რო ატირდებით, ნუ გამოხართ ჩემთან და მე არა უნდა ვისმინოთ ჩემი თუ საშველია. შემოვად გრანტები, გრანტებია ფული, რითაც ესე იგი ფინანსდება სამინისტროები, პარლამენტი და უკან მიდის პროცენტები. ისინი არაკიანად იძლებიან, იმიტომ რომ იცია რატომაც იძლებია, რაც დამართეს საბერძნეთს 350 მილიარდშია გადაგდებული და გაყიდეს საბერძნეთი და იქ არის ჩვენი ქართველი ვატოპეჩი. ძალიან განათლებულია მამა თეოდოხე ეფრემის მარჯვენა ხელია და ის ერკოლა ძალიან ტკივნეულად განისე საქართველოს გუმორის და საბერძნეთსაც. 4 რაიონი იცლება ყოველ დღე წელსაცში საბერძნეთში. ათენი ერთ-ერთი ულამაზეს ქალაქში გაყიდე ვაკეთილში ბინა და იყიდე ათენში ბინას. აღარ ჩელები რატო? დენი უფ. გაზი აუ. წყალი უფ. აი ამას გვიზამენ ხალხო. დღეს რომ მოჩხრიალო წყალი გაჭრეს ყველაფერი და გაუბედურეს. დრო ჩაყარეს და მოსმეს ყველაფერი. აღური წყლის დაგვეყენებ. ფას დაადებენ და ძალიან დიდ ფას დაადებენ. მე მარგანეცეს შვილები დაიბანებენ შენ შვილს სუნიაო. ეს არ არის ზღაპარი, არც წინასწარმეტყველი ადამიანის ზღაპარი, ეს არის ჩვეულებრივად ასაკიანი კაცის დაკვირვებით გამოტანილი დასკვნა. აქედან წილები კარიერებიდან მიდის სამინისტროში, არა ყველასთან, ვისთან. აბა ეს ახლა რომელი ხელისუფლება ამის უფლებას მიცემდა, რასაც აკეთებენ თუ კი და დღეს რაც გაიგონა. ვინ არის გიკა? ვის ეკითხება გიკას? ვინ ეკითხება საცოდავს? ადგილობრივ ხელისუფლებას ვინ ეკითხავს? გაიღე სხვასა მოსულთავე. მე რატო ვიღებ? მე ქრისტიანი ვარ. მე ისიც ქრისტიანია, მაგრამ მე მღვდელი ვარ. და მე ეკითხო ველოდები, მე მინდა დამეჭირო, მე მინდა რომ მოვკლა. არ ვიცი რა გულით ლაპარაკო, გაიგე. ერთხელ ვარ დაბადებული, მართლა ბოლოს და ბოლოს გამოგივიდა ფეხზე გძნეოს აკლებები ხალხო. და გვიპირისპირე, გვაპირისპირება ყველაზე ძლიერ ქვეყანას. რუსეთს. და დააჩეს რუსეთიდან ნაწილობრივ მოვიყვა და წერაზემას ვერც მომისმენდი ვერ რაღაცა. სომხები, ბევრჯერ გითხარ, ლავროვის ხელმძღვანელობით არ არის ლავროვი. გვიპირისპირდება საქართველოს. ევროპიდან საფრანგეთის 600,000 მილიარდელები და მილიონერები. ამერიკიდან კონგრესმენი სომხები, რატო? იმიტომ ის ინამობე საქართველოს არასოდეს არ არსებობდაო, არ იყო ქართლკახეთი და არაფერი, ეს იყო ბალშაია არმენია. მათმა შემოიყვანეს 93 წელში ყაზაკები, ჩეჩნები და რა და 25 წელი რა დღეში ვართ აფხაზეთი და უკარკე. საბაჩაბლოს მაგათი 2008 წელში და მაგათი გაკეთებულია ხო რუსული გვარებით არის. ის მაინც ვიცოდეთ, ვი გვევტერებ. და გამწერებული მაინც ვიცოდეთ, კაცო. მე არ გამიგოთ თავს ვიქნე რაშუაშია. გამახსენდა 80 რომელი წელი იყო მამა თევდორე ავადმყოფი ძლივს მოდიოდა ხოლმე და 9 წირვა გაგვიცდა ბრევს. და აქედან მიჩერებოდეთ ბატარეული თუ როგორ სულიყო. და დავინახავდი შორიათ პატარა კაცია ხუ იმ გონი მამა თევდორია. მე არ ლაპარაკობ. მე ახლა ამისი გადმოჩერებდი ნეტა თუ ინ მოდის წერვაზე. დაიცა ხალხო ქვეყანა. ვალი დაგვედება. დიდი გვაქვს ვალი. ვიკითხოთ, მოდი დავწეროთ 18 თუ 15 თუ გან ვიკითხე 18 მილიარდზე ავიდა. დღეს რა იქნება გაგება არა?
სახლებზე დაგვიდებენ გადასახა წლიურს შეიძლება 5000 ევრო. ვერ გადაიხდ მერე რა უთა წადის კიდოში ქარია 100 ევრო იარი მეტი არა. თბილისში ვიღაცხორო ძირითადად ვაკერ საბურთალოები. გავწადე, გაყიდე და აფრიკაში და იმაში ცხოვრობე, რა ქვია. ვაკეთილში. რა ხნა თუ იყვის, რა ხნა და პირველში წირა ლოცვაზე დასწრებ. გამწარებული და ატირებული ლოცვა. შესაწირი, არ გაქვს მაშინ მოიტან ის ვაში და ვაჭამოთ იმას გაჭირებული. ნუ ინახავთ ამ ლეიბერსა, სოფლები წაიღებენ იმ ყველაფერს. მე არ გამონებ სახლი გაწმენეთ აქ მოიტანეთ ყველაფერი. ერთმანეთ დაურიგეთ, მოვიკითხოთ ერთმანეთი. და მეორე, პირველი, ვალის მეშინია კითხა და მეორე, იუნიონისტის კანონი. ძალიან მიყვარს მეუფე სპირიდონი, ჩემი უსაყვარლესი ადამიანია 94-ში მაგის ბაღში ვიყავი, რომ გავხდი რომ აკურთხეს. ამ კანონს ეძახის მამელუქების დაკანონებას. ადრე ბავშვებს რო იპარადე პატრონი თუ დაეწეოდა მოკლავდა. დღეს შემოვა ვიღაზე ვიგინდარა სოცაგენტი და გეტყვის მაო შენ ამას რაღაცა ვერული ბიჭო. ილია მეორე შემოვიდა ჩემს სახლში და გაბერდა. აი გეუბნებით პირდაპირ და მითხა შენ ვერული შენ ამჯერ. მე ვაწყედი მაო მეტყვი მაო მე უწმიდესო პატრონს შემარახო ხო შეწყვეტე ახსაო. ილია მეორე სად მიწე მე მის უგლივა ჩემს სახლში შემოვიდესა გამიკონტროლო სიტუაცია, კაცო. მე ვარ ჩემი სახლში. ეპისკოპოსის მეორე სახლში და პატრიარქის მეორე და მღვდელი და ყველაფერი. ასე ხარ თქვენ? აი ეს კანონი დაგვიდეს და ამაზე ხმას არ იღებენ და ჩვენ და გასაკვირად არც ვალზე იციან, ბეორმალი. არ ძლიერება ხალხო და არც იუნელ კანონზე არ იციან. არ მიიყვან სკოლაში, სადაც სექსუალური სწავლება არის, მოვა აგენტი და წაიყვანს ხუთ პოლიციელთან ერთად. აი ეგერ არის კადრები, ბატონო, არა. ვეგარი გავსაიტე ზარდახულად მიდი და ნახე. არ აყვები მათ გენდერებსა, მათ უბედურებებს ბავშვთა გართმევა. ჩვენ ვეღარ გადაგვაკეთებს გასაგებია ბავშვების გარყვნაზე მიდის მუშაობა. ასე რომ დღევანდელი დღის ზალთა და პატრონთა მერტვა შეგვიდო წოდებით და გამოიყარა ჩვენი განწირული, გასაწირიგარ განწირული ქვეყანა ვალები და ამ კანონების მოხსნაყოფილიყოს. კეთილგძალული ხელისუფალი გვაგუნოს მერტვა არა ის რომ ბლუჟინოს ასლაბარიგოს ისე რომ მართალა რაღაცაო მაჰმადიან ჩვენ ვაშაყირებენ გასაგებია ხიდა შელი დაგვიყენეს ერთი პერიოდი თავდაცვის მინისტრად ამეუბნა ქვეყანა ახლა ეს ყრუ ბუჯი ვიღაცა არ ვიცი მე არ ვინ არის სხვა კანდიდატი მეკითხე ვინ უნდა უთხრა არ ვიცი კაცური კაცები გაჩერდა იმიტომ რომ მიიღოთ მონაწილეობა მაინც ისინი გამოიმარჯვებენ არაკაცები ანდრიაზე თუ არის მონამიცა და რა უნდა ხო თუ არის არის კი მე არის კი რაც ო და ماشي ასეა კაი ვაკაცი რამდენად ვიცი კაცური კაცია რაღაცა ბლოკიროკას გაუკეთებე ხომარა ხო მაინც უნდა მოგდეთ ხალხო ერთხელ ერთხელ და ერთხელ ვიცოცხლე კი ბატონო 120 წელი გამორიცხულია ტიბო არ გვაქვს აი შეატურულე ერთმა დაგიფარო ასე რომ ბძოლა როგორც ვთქვია ბძოლა და ბძოლა საინტერესოა, ცხვირი დაკეტრება. არა, მაინც თუ გიუროდის და ჩხუმში მოხვედრით და ორთაბძოლებში ყოფილი ხარ, ეს ძველი ბოქსიორი და მეფე, ძველი ბარიორი მოხდა. მაგრამ ყაყოფილი ხო იყავი მამო? და ის ირო ყაყოლობდა გვერდზე გადიოდა, ისინი არ იყო ყაყოფილები. ასე რომ ჩვენი მამო ლუკა რუსეთშია, იმის ინფორმაციას გვაძლევს ხოლმე და ახლა ამდენ ხანში როგორ იყო ხო და